ვინის ბრენდი განეკუთვნება მაღალ ალკოჰოლურ სასმელთა ჯგუფს. მოგეხსენებათ, მაღალ ალკოჰოლური სასმელები ძალიან ფართო ასორტიმენტი არსებობს მთელ მსოფლიოში. დაწყებული არყიდან, ვისკი, ჯინი, რომი, აბსენტები, მათ შორის კონიაკიც, ბრენდები უამრავი, ძალიან დიდი ასორტიმენტია. და აი ნიშანდობლივი ის არის, რომ აი ამ უდიდეს ფართო ასორტიმენტში ერთადერთი სასმელი ღვინის ბრენდი არის ღვინის ყურძნისეული პროდუქტი, რომელიც მზადდება აუცილებლად ყურძნის ღვინისაგან, ყურძნის ღვინისგან მიღებული სპირტის, დაძველებული სპირტის დაკუპაჟების შედეგად. ანუ ერთადერთი მაგარ სასმელებში არის ღვინისეული პროდუქტი, ამიტომაც ჰქვია ღვინის ბრენდი. არც ერთი სხვა პროდუქტი არ შეიძლება იქნეს გამოყენებული ღვინის ბრენდის დასამზადებლად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია. ღვინის ბრენდი განსაკუთრებული სასმელია. რაში გამოიხატება მისი განსაკუთრებულობა? ძირითადად მზადდება განსაკუთრებული ყურძნის ჯიშებიდან. ყურძენი უნდა იყოს მაღალმჟავიანი, დაბალ შაქრიანი და არ უნდა ქონდეს განსაკუთრებული რაიმე არომატი. არ უნდა ქონდეს რაღაც გამორჩეული ტონები, უნდა ქონდეს ნეიტრალური, ყავილოვანი, ხილის ტონები. ასეთი ყურძნის ჯიშები საქართველოში აღმოჩნდა. ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის დავით სარაჯიშვილს ამ ჯიშების აღმოჩენაში. დასავლეთ საქართველოში ციცკაცოლიკაური, ქართლში გორული, ჩინური მწვარე და აღმოსავლეთში ეს განომეორებელი რქაწითელი, მაგრამ რქაწითელი მოდის ყველაზე მაღალ მჟავიანობას. რქაწითელი აგროვებს სწორედ გრემი, შილდა, ყვარელი, საბუა ამ ზონაში, სადაც აი ზუსტად კავკასიონის ქედის ძირში, სადაც უფრო მეტი ჩრდილოვანი დღეებია და არის კირიანი მიწა. ამიტომ იქ რქაწითელი განსხვავებით ალაზნის ველის რქაწითელისგან, განსხვავებით გურჯანის რქაწითელისგან მაღალ სიმჟავეს აგროვებს. ამიტომ იქაურის რქაწითელისგან მიღებული საკონეკე სპირტებისგან მზადდება არაჩვეულებრივი ქართული ღვინის ბრენდები.